ახლა კი დროა საქმიანი საღამოში საფონდო ბირჟების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 0.1% ჩემცირდა და ამ წუთებში, როგორც თავად ხედავთ, ამერიკულ საფონდო ბირჟებზე ისევ დაღმასვლა შეინიშნება. ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საშუალო კაპიტალიზაცია თითქმის 1.5% არის შემცირებული. აგრეთვე დაახლოებით ანალოგიური მაჩვენებლით დაეცა დოუ ჯონსის ინდუსტრიული ინდექსის ღირებულებაც, ხოლო რა შეეხება ნასდაკის ტექნოლოგიურ ინდექსს, ამ შემთხვევაში ვარდნის მაჩვენებელი სწორედ ამ წუთების მონაცემებით 1.29%-ია. ამერიკიდან ვინაცვლებთ ევროპის რეგიონში, სადაც აგრეთვე ანალოგიურ ვითარებას ხედავთ, 1.25%-ით არის შემცირებული ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო საშუალო კაპიტალიზაცია. ხოლო რაც შეეხება აზიის რეგიონს, საქმე გვაქვს საპირისპირო ვითარებასთან. შანხაის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება 1.13%-ით არის გაზრდილი, ხოლო იაპონური ფლაგმანური ინდექსი ნიკეი 0.11%-ით გაიზარდა. საფონდო ბირჟებიდან ვინაცვლებთ კრიპტო ბირჟაზე, სადაც ამ წუთებშიც აგრეთვე ანალოგიური ვითარება ხდება. ბაზრის საერთო კაპიტალიზაცია 0.90%-ით არის გაზრდილი და იგი ამჟამად 1.14 ტრილიონ დოლარში ადგენს. ბიტკოინის ფასი $28,600 ფარგლებშია, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიტკოინი დღევანდელ სავაჭრო სესიაზე თითქმის 1.5%-ით გაძვირდა, ხოლო ერთ კვირაში მატების მაჩვენებელი 4.5%-ია. რაც შეეხება მის საბაზრო შეფასებას, ამ შემთხვევაში კაპიტალიზაცია 553 მილიარდ დოლარს შეადგენს. 240 მილიარდიანი კაპიტალიზაციით ეთერიუმი, რა თქმა უნდა, მეორე ადგილს იკავებს, მისი ღირებულება კი ერთ მონეტაზე $1,860 შეადგენს, 1.5%-ითა 24 საათში ეთერიუმის ფასიც გაზრდილი ბიტკოინის მსგავსად. ვინაცვლებთ ამ შემთხვევაში ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც ვითარება ნამდვილად განსხვავებულია. როგორც თავად ხედავთ, დღევანდელ სავაჭრო სესიაზე ნავთობის ფასი უკვე 4.5%-ითაა შემცირებული. ამჟამად უკვე ბრენტის ღირებულება $75-მდეა დაცემული, ხოლო WTI-ის ფასი $72 შეადგენს. როგორც ხედავთ, ერთ თვეში ვარდნის მაჩვენებელი 10%-ზე მეტია, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ბირჟაზე ნავთობი არის საშუალოდ 27%-ით გაიაფებული. აგრეთვე გაიაფებულია, რა თქმა უნდა, ბუნებრივი აირის ღირებულებაც. აი მაგალითად, ამერიკაში ბუნებრივი აირის ფასი 72%-ითა შემცირებული ერთ წელიწადში ჭრილში. ევროპაში კი ნავთობის მსგავსად აგრეთვე გაიაფებულია გაზიც და ვარდნის მაჩვენებელი 62%-ში ადგენს. რაც შეეხება რუსულ ნავთობს, მისი ღირებულება ისევ უცვლელად, ისევ $62-იან ნიშნულზე დგას და იგი არ აჩვენებს ვარდნის ტენდენციას ისეც, როგორიც მაგალითად Brent-ს და WTI-ს აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ერთწლიან ჩელში რუსული ნავთობი 22%-ითაა გაიაფებული. რაც შეეხება ოქროს, მისი ფასი უკვე $2,000-იან ნიშნულს ნამდვილად დააჭარბებს, $2,015 შეადგენს კონკრეტულად უნცია მეტალის ფასი, 1.5%-ით გაიზარდა სწორედ დღევანდელ სავაჭრო სესიაზე ოქროს ღირებულება. და ბოლოს ტრადიციულად ვინაცვლებთ ეროვნული ვალუტის გაცვლის კურსზე. ლარის დოლართან მიმართებით გამყარების ტენდენცია უკვე 3 კვირაზე მეტია, გრძელდება და ამჟამად დოლარის გაცვლის კურსი 2.59-ს შეადგენს. ევროს ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.72-ია, ხოლო ბრიტანული ფუნტის სტერლინგის გაცვლითი კურსი 3.10-ს შეადგენს. როგორც თავად ხედავთ, ბირჟების სხვა საინტერესო ტენდენციები არ გამოკვეთილა, ახლა კი კოლეგებთან გადავიახლოთ.